გამარჯობათ, ამ ვიდეოში წარმოვიდგინებთ ერთ ძალიან კარგ და საინტერესო ფუნქციას, რომელიც ეწოდება Atelier. მე ეს ფუნქცია ძალიან გაქვს ცნობილ პროგრამას Virtual DJ-ს, მაგრამ ნუ მის გამოყენებას ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ბრაუზერში. კარგი, ნუ აქ გვაქვს ღია კიფრი, რის შემდეგაც მოხდება მისი დამატება. ნუ ამ ლინკს მოყოლებ აღწერილში, თითქმის შეგიძლიათ გადახვიდეთ და გადმოიწეროთ და დააყენოთ ეს თქვენს ბრაუზერში. კარგი, დავალოდოთ მის გადმოწერას. გადმოწერილია და ნუ ესეთ იკონს მიიღებს ის, დავაჭერთ მასზე. არის ეს გაეშვება ეს პროგრამა. კარგი, ნუ აქ გვაქვს საძიებო სისტემა, სადაც ჩვენ შეგვიძლია მოვიძიოთ შესასრულელი მუსიკა, მაგალითად, ნუ ავირჩევ Eminem და დავაჭერთ ხილაკზე Find. ნუ თქვენ შეგიძლიათ აქ ენტერსაც დააჭიროთ და ისე მოძებნოთ თქვენ შესასრულელი მუსიკა. კარგი, ნუ ჩემ შემთხვევაში ავირჩევ Eminem-ის მუსიკებს და ჩვენ დავაჭერთ მასზე. ჩვენ შეგვიძლია აქ მეორე გვერდშიც ავირჩიოთ შესასრულელი მუსიკა და ნუ დავალოდოთ მის ლინკის შევსებას. ნუ კარგი, შევივსო ლინკი და დავაჭერთ ჩართვას. ნუ შეიძლება ეს გაეშვება. აქ შეგვიძლია ხმის რედაქტირება, სხვადასხვა შეგვიძლია სხვადასხვა ხმა დავაყენოთ. ასევე შეგვიძლია ხმა აქიდანაც დავაყენოთ. ანუ ასევე აქ შეგვიძლია დავუწიოთ მუსიკას, ნუ მოკლედ საკმაოდ საინტერესო ფუნქციები გაჩნია მას. ასევე შეგვიძლია მეორე გვერდში ჩავთვალოთ შესასრულელი მუსიკა. ანუ მოკლედ თქვენს დროით როგორ გამოიყენებთ მას. ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურებისათვის. ნახვამდის.